მოგესალმებით, მე ვეკუატივის ახალი ჟურნალისტი და ახალი რუბრიკის ჯენსის წამყვანი ელენე შუბითიძე ვარ. გამარჯობა, მე ვარ მარიამ მარდიაშვილი, 12 წლის რუბრიკა ჯენსის წამყვანი. ჯენსი არის ყველა იმ თინეიჯერის ერთობლიობა, რომლებიც დაიბადნენ 2000-2010 წლებში და ებრძვიან სირთულეებს, როგორიცაა მაგალითად COVID. რუბრიკა ჯენსის მთავარი იდეა არის ის, რომ ვისაუბროთ თინეიჯერებზე, მათ ცხოვრებასა და პრობლემებზე. დღევანდელ გახსნით გადაცემაში ვისაუბრებთ დღესდღეობით ყველაზე აქტუალურ თემაზე, ონლაინ სწავლებაზე. ონლაინ სწავლება მსოფლიოში მიმდინარე COVID პანდემიამ გამოიწვია. COVID-ის გამო სკოლაში მისვლა ძალიან სახიფათო აღმოჩნდა, რის გამოც მასწავლებლებიც და მოსწავლეებიც დისტანციურად სახლიდან გაუსმელოდ ონლაინ ესწრებოდნენ გაკვეთილებს. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ვეკუა სკოლის მოსწავლეების აზრით გაგვაქვა ამ თემის შესახებ და მოვიწვიეთ მე-7 კლასელი ელენე კობაძე და მე-12 კლასელი თემონკე ჭიხორია, რომლებსაც დაუსვით შეკითხვები და გავიგეთ მათი მოსაზრებები ამ უმნიშვნელოვანესი თემის ირგვლივ. პირველი კითხვა რესპონდენტებისთვის არის ამგვარი: რომელი ერთ-ერთი პროფესორი ონლაინ თუ სკოლაში სწავლება და რატო? გამარჯობა, მე ვარ ელენე კოპაძე, ვეკუას მე-7 მე-4 კლასის მოსწავლე. რაც შეეხება პირველ კითხვას, ჩემთვის უფრო ეფექტურია სკოლაში გაკვეთილებზე დასწრება. იმიტომ არის უფრო კარგი სკოლაში დასწრება გაკვეთილებზე, რომ უფრო გასაგები ხდება ახალი მასალა, ეკონტაქტები ბავშვებს იძენ ახალ მეგობრებს, ასევე ეკონტაქტები მასწავლებლებსაც და გადიხარ სახლიდან გარეთ და არ ხარ სახლში ჩაკეტილი. მოგესალმებით, მე ვარ ვეკუას სკოლის მე-12 კლასელი თემკა ჭიხორია და იმასთან დაკავშირებით არის თუ არა ეფექტური ჩემთვის ონლაინ სწავლება, ვფიქრობ, რომ ისეთ რეალობაში, როგორიც დღეს ჩვენ გვიწევს ცხოვრება, როდესაც ჩვენი გარეთ გასვლა შეიძლება როგორც ჩვენთვის, ასევე სხვისთვის იყოს საფრთხის შემცველი, ვფიქრობ, რომ ონლაინ სწავლებამ საკმაოდ დიდი საქმე გაუკეთა, ასე ვთქვათ, და საკმაოდ ეფექტური იყო. ყოველ შემთხვევაში, ჩემ სკოლაში ჩატარებულ გაკვეთილებს თუ გადავხედავ. მეორე კითხვა კი მდგომარეობს შემდეგში: რა სირთულეებს აწყდებით ონლაინ სწავლების პერიოდში? რაც შეეხება მეორე კითხვას, ონლაინ სწავლების დროს შესაძლებელია ძალიან ბევრი პრობლემა წარმოიშვას. მაგალითად, ზოგიერთ ადამიანს და ბავშვს უჭედავს ინტერნეტი, რაც საშუალებას ვერ აძლევს, რომ დაესწროს გაკვეთილებზე და მოусმინოს გაიგოს ახალი მასალა. მაგალითად, მე ძალიან მიჭედავდა ხოლმე ტელეფონი მოწყობილობა და ვერ შევდიოდი გაკვეთილებზე. ასევე მასწავლებლებისთვისაც ძალიან ძნელია შეაფასოს ბავშვი, როდესაც მას არ აქვს კამერა ჩართული და ხმა. ასევე ბავშვებისთვის იმიტომ არის ძნელი ონლაინ სწავლება, რომ ისინი ვერ ეკონტაქტებიან ბავშვებს, მასწავლებლებს და ვერ გადიან სახლიდან გარეთ. ისევე როგორც ყველაფერს ახალს, ამ შემთხვევაშიც ამ მეთოდიკას საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი თავისი სირთულეები აქვს, რაც მდგომარეობს შემდეგში, რომ დღესდღეობით მასწავლებლების უმეტესობა ნაწილს არ შეუძლია ადაპტაცია ამგვარ სივრცესთან და ამგვარ პლატფორმასთან. მათთვის ეს უცხოა და რა თქმა უნდა ლოგიკურიც არის და გასაგებიც, რადგან იმ სიტუაციაში, რაშიც ჩვენ ცხოვრობთ და გვიწევს ყოფნა, არც აქამდე ქონიათ ამის გამოცდილება და არც ამისთვის ყოფილან მზად. ამიტომ მესმის, თუმცა არის მეორე საკითხი, რომელიც შედარებით უფრო ასე ვთქვათ ჩვენზია, ეს დამოკიდებული მოსწავლეებზე, რაც მდგომარეობს იმაში, რომ ამ პერიოდში მოსწავლეების პასუხისმგებლობის როლი და ფუნქცია ასე ვთქვათ უფრო მეტად გაიზარდა, რადგან ჩვენ გვიწევდა ჩვენს თავზე მუშაობა იმისთვის, რომ არ ჩამორჩენილიყავით აი ამ რითმს, ამ სწავლის გეგმას და ნაბიჯ-ნაბიჯ მიყოლოდით იმას, რასაც სკოლა და ზოგადად სასწავლო გეგმა მოითხოვდა ჩვენგან. ამიტომ ვთქვათ, ეს ონლაინ სწავლება საკმაოდ ესეთი ინდივიდუალური საკითხია, ძალიან ასთა სხვადასხვაობას იწევს, თუმცა ჩემთვის პირადად, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ეფექტურია. ვეკუატივის ჯგუფმა გადაწყვეტს მოგვეწვია ფსიქოლოგი გადაცემაში, რომელიც უფრო დაწვრილებით საუბრობს ამ საკითხზე, მოგვცემს რჩევებსა და რეკომენდაციებს.
მოგესალმებით, მე ვარ ანა ჯვარშეიშვილი, ფსიქოლოგი. დღევანდელი ჩვენი თემა არის ონლაინ სწავლება. თემის აქტუალობიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი კვლევა ჩატარდა ამ საკითხის გარშემო. ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური იყო ბრიტანეთში ჩატარებული კვლევა, რომელიც იუწყება, რომ სტუდენტთა 73% სწორედ ონლაინ სწავლებას ანიჭებს უპირატესობას. სტუდენტთა შემთხვევაში შესაძლოა ეს საკმაოდ ეფექტურიც აღმოჩნდეს, თუმცა რაც შეეხება სკოლის მოსწავლეებს, განსაკუთრებით დაბალ კლასელებს, მათ შემთხვევაში ონლაინ სწავლება მით უფრო დაბალ ეფექტური არის, რაც უფრო დაბალი არის ბავშვების ასაკი. მინდა შევეხო გარდატეხის ასაკსაც. ამ შემთხვევაში საკმაოდ ბევრი სირთულები ჩენს თავს. ბავშვებში იღვიძებს მეამბოხე სული და მათ უჩნდებათ სურვილი შეეწინააღმდეგონ ნებისმიერ ვალდებულებას, რომელიც მათ თავს დაატყდებათ, მათ შორის სასწავლო პროცესის ვალდებულებასაც. ონლაინ სწავლება კი ქმნის საკმაოდ ხელსაყრელ პირობებს, რომ ამ ვალდებულებებისგან თავი აერიდონ გარდატეხის ასაკში მყოფმა მოზარდებმა. გარდა ამისა, მათ უჩნდებათ განსაკუთრებული სურვილი ინტერაქცია დაამყარონ თავიანთ თანატოლებთან, გაცვალონ ემოციები მათთან და უკავშირი მიიღონ მათგან, რის საშუალებასაც სამწუხაროდ ონლაინ სწავლება არ იძლევა. შესაბამისად, ბავშვების ჩართულობა ონლაინ სწავლებაში ხდება საკმაოდ ზედაპირული, უემოციო და ინერტული, მოტივაციებისგან დაცლილი. მინდა დავამშვიდო ის სტუდენტები, ის მოსწავლეები, რომლებიც თვლიან, რომ გაუჭირდებათ ისევ საკლასო ოთახში დაბრუნება მათი მოდუნებული განწყობიდან გამომდინარე, რადგანაც ყველა ახალგაზრდა არის ძალიან მარტივად ადაპტირებადი ახალ გარემოსთან. შესაბამისად, თქვენც ისევე მარტივად შეგვებით საკლასო ოთახში დაბრუნებას, როგორც გადაეჩვიეთ და მიეჩვიეთ ეკრანებთან ჯდომას. ასე რომ, წარმატებები და გისურვებთ ცოცხალ ჯანსაღ საკლასო სასკოლო პროცესს.